2024 წელს ქვეყნის ეკონომიკა 9.5%-ამდე გაიზარდა, მონაცემებს აქვეყნებს საქსტატი. დეკემბერში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტი 6.7%-ით არის მომატებული. საშუალო რეალური ზრდა კი 9.5%-ით განისაზღვრა. ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს შემდეგმა დარგებმა: საფინანსო სადაზღვევო საქმიანობები, პროფესიული სამეცნიერო ტექნიკური საქმიანობები, ტრანსპორტი, დასაწყობება, ვაჭრობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია. კლების ტენდენცია კი დაფიქსირდა დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში. საგარეო ვაჭრობის მონაცემების მიხედვით დეკემბერში საქონლის ექსპორტი გაიზარდა 6.8%-ით, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი გაზრდილია დაახლოებით 21%-ით, ხოლო წლიურ ჭრილში როგორც ექსპორტი, ისე იმპორტი გაზრდილია დაახლოებით 8%-ით. ასევე აღსანიშნავია, რომ 2024 წლის დეკემბერში ქვეყანაში დარეგისტრირდა დაახლოებით 6045 ახალი საწარმო, რაც 17%-ით აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. ზრდა ძირითადად მოდის ინდმეწარმეების რეგისტრაციის მაჩვენებლის ზრდაზე.